მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ეგუიას პროექტი Richard Prophecies. ჩვენ კი მისი წამყვანები ნატაჩ გენაია, თეკლა გილაშვილი და სალომე სირაძე გახლავართ. დღევანდელი გადაცემის სტუმარია 99 სკოლის მანდატური მარი ციკლაური. დიდი მადლობა მარი სტუდიაში მოგზანებისთვის. Და თქვენს ნებართვით გადავალ პირველ შეკითხვაზე. კლუბის თანახმად საჯარო სკოლებში მანდატური ინსტიტუტის დანერგვა განათლების რეფორმის ერთ-ერთი წარმატებული პროექტია. როგორ ფიქრობთ, მანდატური ინსტიტუტის დანერგვა პოზიტიური შედეგი გამოიღო? Რა თქმა უნდა, პოზიტიური შედეგი გამოიღო, თუნდაც იმიტომ, რომ აღარ ხდება ის მთელი რიგი დარღვევები და დანაშაულებები, რაც ადრე ხდებოდა სკოლებში, იმიტომ, რომ შემცირდა როგორც დანაშაულები, ან თამბაქოს მოხმარება, გაკვეთილებიდან გაპარვა, მოსწავლეების დაჭრის ძალიან ბევრი ფაქტი და შემთხვევები იყო და ძალიან საგრძნობლად შემცირებულია ეს ფაქტები. ძალიან კარგი. Მოგვიყევით, თუ როგორ მოხვდით ამ სფეროში და საერთოდ რამ განაპირობა თქვენი ამ საქმიანობით დაინტერესება? სრულიად შემთხვევით მოვისმინე რეკლამა ტელევიზიით. მაგ დროისთვის მე მინდა და სამსახურის დაწყება და ასე უბრალოდ მივედი ცადე, შევავსე განაცხადი და მიგიხეს დაიწყე მუშაობა. მოგვიყევით, რა შედის თქვენ მოვალეობაში? ჩვენს მოვალეობაში შედის სკოლის როგორც შიდა ისე გარე პერიმეტრის კონტროლი, მოსწავლეების უსაფრთხოებაზე ზრუნვა, აგრეთვე სკოლის პერსონალის და სკოლაში მყოფი ყველა ფიზიკური პირის უსაფრთხოებაზე ზრუნვა და ხელშეწყობა იმისათვის, რომ საგაკვეთილო პროცესები მიმდინარეობდეს სრულყოფილად. და რა ნივთების ეტარება ეკრძალოთ მოზარდეს მას შემდეგ, რაც შემოვიდნენ მანდატურების სკოლებში? ზოგადად ჩვენ ვეყრდნობით მოსწავლეთა ეთიკის კოდექსს, ანუ იქამდე საკრძალული ქონდათ ეს ნივთები, უბრალოდ გარკვეული მიზეზების გამო მაინც ატარებდნენ სკოლაში, არ შეუძლიათ ცივი იარაღის ტარება. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს კანონმდებლობით 21 წლამდე არ შეიძლება მოსწავლე არასრულწლოვანებისთვის ცივი იარაღის ტარება, ასევე არ შეიძლება თამბაქოს ტარება და ძირითადად მოსწავლეებს უნდა ქონდეს მხოლოდ ის ნივთები, რაც მათ სჭირდებათ განათლებისთვის. სრულიად გეთანხმები. როგორი იყო თქვენი ბავშვობის შეხედულებები მომავალ პროფესიასთან დაკავშირებით და გარდა მანდატურობისა რაიმე სხვა პროფესიაც ხომ გაგაჩნიათ? მე პროფესიით ვარ ტურიზმის მენეჯერი. ჩემი ბავშვობის შეხედულებები ამ პროფესიასთან დაკავშირებით, ახლა ყველა ბავშვს რა თქმა უნდა უყვარს სიარული მოგზაურობა და საკმაოდ ისეთ კარგად ვიყავი განწყობილი ამ პროფესიაში. და უფრო ღრმა ბავშვობაში რაიმე სხვა პროფესია არ გინდა და თქვა ყველა ბავშვი ოცნებობს სახიობაზე, მოცეკვავე, რა თქმა უნდა, მეცნიერება, მაგრამ აი რაღაც ცეცხლათის ჩასო ყოველს უყურს. არა, მე მსახიობობა მინდა და მაგრამ რაღაცაც ყოველს ისე ვარჩიე რამე უფრო სპეციფიკურს მიყოლოდო. ნა როგორ დამოკიდებულება აქვთ ბავშვებს თქვენ მიმართ და თქვენ ბავშვების მიმართ? ჩვენ ძირითადი ურთიერთობა ალბათ უფრო შემოიფარგლება მეგობრობით, რადგანაც ვფიქრობ მე როგორც მანდატური, რომ ასე უფრო მეტ შედეგს ვაღწევ სკოლაში, ვიდრე უფრო სიმკაცრით. რა თქმა უნდა, გარკვეულ მოსწავლეებთან სიმკაცრე უფრო საჭიროა, მაგრამ ძირითადად ჩვენი ურთიერთობები მაინც მეგობრობით შემოიფარგლება. როგორ იწყება თქვენი დილა სკოლაში და როგორც მანდატურის? დიახ. ჩვენ ცხადდებით სკოლაში სწავლის დაწყებამდე, გაკვეთილების დაწყებამდე 9:30 საათით ადრე, რა თქმა უნდა, ვიცავთ ფორმას, ავიღებთ იმ აღჭურვილობებს, რაც გვჭირდება სამუშაოსთვის და შემდეგ ვამოწმებთ სკოლის როგორც შიდა ისე გარე პერიმეტრს და მობილიზებულები ვართ, რომ საგაკვეთილო პროცესმა ჩაიაროს წყნარად და ისე როგორც საჭიროა. და სამსახურს და ოჯახს ერთმანეთს როგორ უთავსებთ? გამომდინარე იქიდან, რომ ვარ ერთწლიან სკოლაში, იმ პერიოდში რაც მე სამსახურში ვარ, ჩემი შვილი ბაღშია, შემდეგ სკოლიდან გამომყავს ბაღიდან და მე დანარჩენ დროს ვუთმობ ოჯახს მთლიანად. როგორც ვთქვი, საკმაოდ, ანუ როგორც ჩანს კიდევ თქვენი ნათქვამიდანაც, საკმაოდ დატვირთული გრაფიკი გაქვთ და რამდენად ხშირად გჩება თავისუფალი დრო და როგორ ატარებთ მას? შეძლებს დაგვარად ვცდილობ რაღაცა დრო აუცილებლად დავუთმოთ ჩემს შვილს, ყველაზე მეტ თავისუფალ დროს მას ვუთმობ და ძირითადად ჩემ თავისუფალ დროს ვატარებ ჩემ შვილთან, მეგობრებთან და ოჯახთან ერთად. თუკი მაქვს. ყოველდღურად ბავშვებთან მიმართებაში რა პრობლემებს აწყდებით ხოლმე?
ძირითადად ბოლო პერიოდში უფრო ხშირი შემთხვევები მოსწავლეების გაპარვა გაკვეთილებიდან ძალიან ბევრი მცდელობა აქვს თხოლმე ამის ძალიან იშვიათად გაკვეთილებზე დაგვიანება დილით ცოტა გვიან მოსვლა ბოლო პერიოდში ძირითადად ეს დარღვევებია და ძალიან იშვიათად თამბაქოს მოხმარება ესეც ზოგიერთ სკოლებში. Როგორც ისეთ ჩვენ გაცემის თემა არის გასავლოთ როგორც ისეთ ჩვენ გაცემის თემა არის ვიჩატ პროფესიას და რით არის თქვენი პროფესია განსაკუთრებული და ანუ რა მითამაშა გადამწყვეტი როლი რომ აღერჩიათ ეს პროფესია. Ჩემ პროფესია განსაკუთრებული ალბათ იმისთვის არის რომ მოსწავლეებთან მიწევს ძალიან ახლო და ხშირი კონტაქტი და ფაქტიურად როგორც პედაგოგს ისევე მეც მევალება მისი რაღაცა ცხოვრებისეულად სულიერი აღზრდა იქნება თუ სწორი მიმართულების მიცემა და თუნდაც ის რომ ავუხსნა ჩვენ მხოლოდ რაღაც დარღვევებზე დაფიქსირება არ გვევალება ამის გარდა კიდევ გვევალება რომ ავუხსნათ ბავშვებს თუნდაც რამე თუ შეკითხვა იქნება თუ რომელიმე კანონმდებლობასთან დაკავშირებით ასევე მანდატურების კატეგორია გარკვეული მანდატურების ამ კითხულობს გაკვეთილებს მართვის გაკვეთილებს ამას გარდა წესებს და იმასაც სასწავლის წესებს და უსაფრთხოებას ამას გარდა კიდევ შეგვიძლიათ გაუწევთ ფსიქოლოგიურ დახმარება მოსწავლეებს და ასევე სპეციალური განმანთლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისათვის ჩვენმა სამსახურმა ჩამოაყალიბა ფსიქოლოგთა ჯგუფი რომელიც ეხმარება იმ მოსწავლეებს, რომელსაც სჭირდებათ სპეციალური საგანმანათლებლო მომზადება. ძალიან კარგი. თქვენ ყველანაირ ბავშვთან გაქვთ შეხება და აი უფრო როგორ ტაქტიკას ამჯობინებთ მათთან ურთიერთობისას, უფრო თბილს და მეგობრულს თუ უფრო მკაცრ დამოკიდებულებას ინარჩუნებთ ხოლმე, უფრო ხშირად? Უფრო ეს ძირითადად დამოკიდებული ალბათ სკოლასა და მოსწავლეებზე, მაგრამ ძირითადად ჩემს პრაქტიკაში უფრო მეგობრული ურთიერთობა მაქვს მოსწავლეებთან, თუმცა არსებობენ ისეთი მოსწავლეები, რომლებთანაც უფრო საჭიროა სიმკაცრე და თქონა თბილი სიტყვა რო უკვე აღარ ჭრის. თქვა თბილი სიტყვა აღარ ჭრის, ამა ცოტა გავამკაცრებ თქონა ჩვენს. Ну, хшир შემთხვევაში უფრო გიჭირთ თუ არა ბავშვებთან ურთიერთობა თუ უფრო მეგობრთან ყველასთან მეგობრული დამოკიდებულება? Ара, ბავშვებთან ურთიერთობაში საკმაოდ ადვილად შევდივარ. ცოტა ბავშვებს უფრო მეტად უჭირთ ხოლმე თავიდან ურთიერთობაზე წამოსვლა, ალბათ იმიტომ ფორმა რომ გვაცია მაინც ცოტა ცუდად გვეყურება. ზოგსა შინია, ზოგს არ მოწონვარ და სწორედ ამის ამით იმედია და დამეწყო ჩემი კითხვა, ანუ რა შეცვალა მას შემდეგ, რაც ანუ ბავშვები როდესაც გაიცნენ პირველად მანდატურებს, რაღაცა ცუდი დამოკიდებულება იყო მანდატურსა და ბავშვს შორის და გონი შეცვალა ხო ეს დამოკიდებულება? რაში გამოიხატება? სამი წელია უკვე რაც მანდატური სამსახური არსებობს, თავიდან საკმაოდ ესე უარყოფითად გვიყურებდნენ, არამხოლოდ მოსწავლეები, არამედ პედაგოგებიც, მშობლებიც და საერთოდ საზოგადოების უმეტესობა, უმეტესი ნაწილი. დღესდღეობით, რა ვიცი, უფრო მიგვიღეს კიდევაც შეგვეჩვენენ, შეგვიყვარეს და არსებობენ. უფრო ბევრი რამ გაიგეს ახალ პროექტების შესახებ და ყველა დაინტერესდა. ხო, და ნახეს რომ არ ვარ თუმდანაც საშინელებები და ცუდები, როგორც თვითონ ეგონათ. ძირითადად ჩვენ ვეხმარებით როგორც პედაგოგებს, ისევე ბავშვებს იმისთვის ვართ რომ ხელი შეუწყოთ ყველანაირად რომ მიიღონ საჭირო განათლება. Თუ შეიძლება აგვიხსენით რითია საინტერესო მანდატურის სამსახური და რა რჩევებს მისცემდით მომავალ მანდატურებს? გამომდინარე იქიდან რომ სკოლა ცოცხალი ორგანიზმია, ყოველი დღე ან იმდენად საინტერესოა და იმდენად შრომატევადი, ყოველი დღე რაღაც არ გასართმანეც განსხვავებულია თითქმის სულ ყოველი დღე კი რა გააკვეთილებიც კი. და თქვენ გეხარისებათ ხოლმე ეს ბავშვთან ურთიერთობა? უკვე იმდენად მივიჭირე, შაბათკვირა სახლში ვეღარ ვცხოვრებ, სულ მაქვს 20 წელი წავალ და კი, ცეთ იმდენად მივეჩვე ბავშვებთან ურთიერთობას, პედაგოგებთან ურთიერთობას, უკვე ჩვეულებრივად გვქცევ თავს სკოლაში. Ну, როგორც გითხარი, თქვენ ყავთ შვილი, გეხმარება თუ არა შვილის გამოცდილება ბავშვებთან ურთიერთობაში? ჩემი შვილი ჯერ 3 წლის არის მხოლოდ, მაგრამ რაღაც დოზით, რა თქმა უნდა, უფრო დაწყებითი კლასის მოსწავლეებთან ურთიერთობაში, მიდგომაში გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, მეხმარება და ასევე ჩემი პროფესია მეხმარება მე ჩემს შვილთან მიდგომაში. როგორც ვთქვით, არ დაიმონ თამბაქოს იყავი თავისუფალი. თამბაქოს საწინააღმდეგო პროექტში მიიღეთ მონაწილეობა და გვითხარით ორი ოდესი თქვით, რატომ არ უნდა მოიხმარდეს საზოგადოება თამბაქოს?
ამის შემდეგ იყო ფლეშმობის შემდეგ ლექცია და ეს არ კიდევაც ხო მე მგონიშენ. Tambako, mă gândesc că la mulți sunt rom, zalian, maunebelia, jam televizor, mi-am dat să așez la mulți de bici, tambako sunt micritua, am zgarda, mi-am zalian, pe urmă, opit ședegeps, organism, stris, record, saris, tundat, filtrul, tanda ca și regulă. Ai schimbat stau de ba. Selecția de bici. Tu შეიძლება გითხარით გავცვარე რაიმე ოცნება. Tu შეიძლება რომ ეს გააჟღეროთ. Ოცნებები ამ მგონი აღარ ვარ იმ ასაკში რომ რაღაცა ოცნებები. Თუნდაც პროფესიული იყოს ან ოჯახთან დაკავშირებული. Ოცნება ძირითადად ალბათ მექნება უფრო ის რომ ჩემი შვილი იყოს ჯამთელი, გაიზარდოს შვიდ და ნათელი მომავალი კონდეს, რა შეეხება ჩემ სამსახურს ალბათ უფრო ვისურვებდი რომ უფრო და უფრო დამკვიდრებული იყოს ვიდრე დღეს არის. და უფრო მოყვარდეთ ბავშვებსაც და მოსწავლეებსაც. Და უფრო შეგუნ ერთმანეთს. კი, მეგობრო დამკიდებულებით. Რა გამოცდილება შეგმატა თქვენმა პროფესიამა ამჟამინდელმა საქმიანობამ და ბავშვებთან ურთიერთობამ და მომავალში შეიძლება თუ არა გამოიყენოთ ეს ანუ გამოცდილება. Გამოცდილება ძირითადად ალბათ შემძინა ადამიანებთან ურთიერთობაში. Ადრე მე მგონი ცოტა უფრო მეტად დაკომპლექსებული ვიყავით ახალ ნაცნობებს მიმართებით. Ეხლა იმდენად ხშირად მიწევს ზოგჯერ სკოლების შეცვლა, რომ ჭირდება რომ უფრო მეთთან შევიდნენ კონტაქტში. Მედი ადაპტაცია გაიარათ. Ალბათ უფრო ურთიერთობების უფრო საკმაოდ დიდ გამოცდილება შემძინა და მომიხსნა ის კომპლექსები, რაც მქონდა. Რას გვეტყვით ჩვენი ტელევიზიის შესახებ და საერთოდ ამ გადაცემის შესახებ რა აზრის ხართ? Სიმართლე რომ თქვა, ამ გადაცემის შესახებ შენგან გავიგე დღეს, რატომღაც არ მოგსმართლა იმდენი დრო რომ ტელევიზიას ხშირად უყურო. მომეწონა აქ ყოველა დღეს გისურვებთ წარმატებას, წინსვლას. Გონი სასე უნდა ყუდრო გარემო. აქ ფილი აურად პიალებს. Ughrmasi madloba mobdzanebistvis, ugo studiashi mobdzanebistvis. Es iqo gadatsema Richard Professor, chven ki gaxdes misi stonrebi misi tsaqvanebi Natasha Genete Kalkilashvili da Salome Siradze, kholo chveni stumari ki iqo 99 skolis mandaturi Mari Tsiklauri. Nakhandis gagadzandevadet. Momol shekh.